გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ჩვენ რას ვაკეთებთ და ნახეთ. მოვგსოვეთ წინდები, წინა ვიდეოში ავხსენით ეს ყველაფერი როგორ მოვგსოვოთ და სქემები როგორ ავაწყოთ. თუ ვინმეს გაინტერესებთ და არ გინახიათ, მოძებნეთ წინა ვიდეო. ახლა ჩვენ ნახე რა გვჭირდება. კი მოვგსოვეთ, მოვედით აქამდე, ეს არის ბაჭიჭები, მაგრამ ახლა ამოვედით მუხლთან, არის მაღალყელიანი წინდა. აქ როგორ მოვაგსოვოთ ორმაგი რეზინა წინდებს. ახლა ორმაგი რეზინა მგონი ყველამ ვიცით, უმეტესობამ, ყოველ შემთხვევაში თუ ახალი შემოსული არის ვინმე მოძებნოს ვიდეოებში როგორი გსოვება, 2 წელია ამ ორმაგ რეზინაზე ვსაუბრობ. მაგრამ აი წინდებს როგორ მოვაგსოვოთ ორმაგი რეზინა, როცა დაგვჭირდება მაღალყელიან წინდასთან. აი ახლა ამას უნდა მოვაგსოვოთ ჩვენ ამ წინდას ეს და ვნახოთ ერთად. ახლა ეს წვრილი ძაფია, თხელი წინდებია და თან შავი, ამიტომ მე სხვა ფერზე გავაკეთებ ამ ორმაგი რეზინას დაწყებას, რომ უფრო თვალსაჩინო იყოს და უფრო ადვილად გასაგები თქვენთვისაც. აი ამ წინდას ეს ჯერ არ არის მოგსოვილი, მაგრამ არაუშავს ჩავთვალოთ, რომ ჩვენ აქ რეზინა გვჭირდება. ერთი სიტყვით, მე ამ ჩხირებით უნდა დავიწყო გსოვა, თუ რეზინი ცოტა დიდია და აქ რთულია ამისი მოძრაობა. დავუშვათ, მოვგსოვე რაც მჭირდებოდა, რაც მინდოდა, მუხლამდე ვარ, ბაჭიჭია, აი ახლა აქ ვართ უკვე, ყველაფერი მოვგსოვეთ და მჭირდება ორმაგი რეზინა და ვიწყებ ორმაგ რეზინას. ამას ახლა ერთ პირს გადავგსოვ, რომ აქ სქემები იქსოვება და თქვენთვის მე დამაბნეველი არ იყოს იქ წაღმა, იქ ოკოღმა, აქ რა ვქნა, იქ რა ვქნა. სქემების გსოვა დაამთავრე, საჭირო რა ქვია, საჭირო სიმაღლე, ზომა მოგსოვე და ახლა გინდა რომ რეზინა მოაგსოვო, ხო? და აუცილებლად ორმაგი რეზინა უნდა მოაგსოვო. თუ სქემას გსოვ, 1-2 რიგი გადაგსოვე, შემდეგ ჩვეულებრივი წაღმა და შემდეგ დაიწყებ ორმაგ რეზინას. რადგან წინა ვიდეოშიც ვთქვი, როცა რეზინას გსოვ, თუნდაც აქ დასაწყისში და თუნდაც აქ, როცა ამთავრებ უკვე გსოვას და უნდა რეზინა მოაგსოვო, ახლოს პირდაპირ სქემა არ დაიწყო ან სქემასთან რეზინა. 1-2 რიგი გადაგსოვე ჩვეულებრივად წაღმა, რადგან იმ რეზინას მიაქვს თავისთვის ეს სქემა. აი დაუშვათ რეზინა, ხო? იმ სქემას ასე წაიღებს, მერე ხო იკეცება რეზინა, აბა იმისთვის არ გგზავთ. და აღარ ჩანს და შეიძლება დაგეკარგოს ის სქემის ნაწილი და თან ცუდად დაჯდება ის რეზინა პირდაპირ სქემაზე. 1-2 რიგი საკმარისია, მეტი არ უნდა გადაგსოვე წაღმა, აი ასე ჩვეულებრივად და მერე დაიწყებ რეზინის აწყობას. ორმაგი რეზინა ჩვეულებრივად ახლა სხვა დროს, სხვა შემთხვევაში რამდენი თვალიც გვაქვს, იმდენ თვალზე ვიღებთ, რამდენიც გვჭირდება და ვგსოვთ, ხო? აი წინდის შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ, ახლა ეს ვნახოთ. სად ვარ ახლა, ნაპირში ხო უნდა გავიდე სადღაცას, ხო? აქ ჯერ ნახევარია ეს მოგსოვილი. ესაც ჩვეულებრივი უთათო, უტერფო, უფეხო, რა ვიცი, რაც ქვია, წინდა, აი ასე, ოღონდ სქემებით იქსოვება და არა
ასეთი სქემებით იქმნება ერთი სიტყვით და არა ორნამენტებით და არა ფერებით, ამის თქმა მინდოდა. ახლა ასეთებსაც მოგხსოვთ, შემდეგ რა თქმა უნდა, როცა უკვე მიაჩვევთ ხელს და კარგად მოგხსოვთ, რასაც კიდე იმას აწყობთ წინდაზე, უბრალოდ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ხევსურულ წინდებზე და ხევსურულ ვაჭიჭებზე. ახლა მაქვს მე ორი რიგი გადაქსოვილი წაღმა, ვთქვათ, აი ამის შემდეგ, ახლა უკვე რეზინა ხო უწევს, აი ორ რიგს მოვხსოვ ჩვეულებრივად, შავით ვხსოვ ხო იმ რეზინას და ვიწყებ უკვე ორმაგი რეზინა უნდა დავაყენო, ასე ვთქვათ. აი ახლა ნახე რას გავაკეთე. მგონი ეს უფრო ჩანს ფონზეც აქ უფრო ისეთი ის არის ქვემოდან, რომ უნდა გამოჩნდეს. აი ვიღებ ახლა, ვიწყებ, ნახე. ეს ხოა წაღმა. ერთი თვალი. კარგად დააკვირდი, შემოუბრუნდები და მეორე თვალს აქედან ამოვიყვან, აი აქედან. ეს თვალი შეაბრუნე ისე ვარ გადახვიდე, ნახე. შემდეგი წაღმა თვალი ხო ამომყავს, ისევ წაღმა ამოვიყვან იმ თვალსაც, მაგრამ ამ თვალში მეორე მხრიდან. იმედია ჩანს. აი, ეს ხოა წაღმა თვალი ჩვეულებრივ. ამ თვალს მეორე გვერდით წვაქ, იქიდან გავალ და აქედან გამოვიყვან მეორე თვალს. რადგან მე ეს თვლები ორმაგი მჭირდება აქედან და იქიდან. ეს ერთი წაღმა თვალი, აქედანვე ამ თვალის მეორე მხარეს გავალ, ოღონდ იქიდანაც ჩვეულებრივად ამომყავს ახლა. წაღმა თვალი, პირველი ჩვეულებრივ, ახლა ნახე, მეორე თვალი, იქიდანაც ჩვეულებრივად ამომყავს, მაგრამ თავის დაუნებურად ახლა ეს უკუღმა თვალი გამოდეს, ხო ასეა, აი დააკვირდი, ეს წაღმა ერთ თვალში ამოყვანილი ორი თვალი და მეც ასე მჭირდება წაღმა უკუღმა. თუნდაც ასე არ გამომსვლიყო, არა უშავს, მე ერთი თვალიდან ორი თვალი მჭირდება. ერთ თვალში ჯერ აქედან გავდივარ და ვქსოვ თვალს, შემდეგ ისევ ამ თვალში არ გადააგდებ და მეორე მხრიდან გამოიყვან. გამოდის, რომ თუ შენ 10 თვალი ქონდა ჭხირზე გახდება 20, თუ შენ 12 თვალი ქონდა ჭხირზე გახდება 24, თუ შენ 6 თვალი ქონდა გახდება 12 და ასე შემდეგ, ხო? ყველა თვალს ასე ამოიყვან, რადგან როგორც გვჭირდება წაღმა თვლები, ისე გვჭირდება უკუღმა თვლები ორმაგ რეზინაში. ეს ხომ ვიცით, აქეთაც, იქითაც. და აუცილებლად თვალიდან პირველი თვალი ამოყავს წაღმა, შემდეგ ისევ წაღმა ამოყავს. გავედი ახლა ამოვიყვანე წაღმა, არ გადმოვაგდება ამ თვალს, შევტრიალდები და აქედანაც ამოვიყვან ჩვეულებრივად წაღმა. ეს არის პირველი რიგი და ვიწყებთ ორმაგ რეზინას. ბაჭიჭს ვქსოვთ ვართ მუხლთან, ხო? შემდეგ ამ ორმაგ რეზინაში შენ გინდა რეზინას გაუყრი, გინდა ამ ფერის ძაფით გააკეთებ შნურს და შნური არა აქ თასმა ქართულად. რა კარგი ქართული გვაქვს და მაინც სადღაც გარბის ის. დაუფიქრებლად სიტყვა. გაუყრი თასმას, ამ ფერით ისევ დაგრიხავ ან დაწნავ, როგორც გელამაზებოდეს და როგორც გააწყობ შენ ახლა იმას. ათასნაირად ახლა ჩემ ბავშვობაში ამას რო ვხსოვდი, ათასნაირ ბურთებს დავკიდებდი და რა ვიცი.
ავიღებდი ოროლ პირს, აი ამ ძაბს, ოროლ წვერს, ასე ვთქვათ, არ ვიცი ვინ როგორ ეძახით. მოკეცი აი ასე აიღე, ხო, აი ეს ორი და დაგრეხე ესე. ჩვეულებრივად გადაგრეხე, ხო, იცით როგორ გადაგრეხოთ. ერთხელ ეს გამონასკვავთ, დაიჭერ და დაგრეხ ამას სიგრძეზე, ამისი ზომა უფრო მეტი რო იყოს. და უნდა გამონასკვო აქაც რო ის აღარ დაგეშალოს მერე და დაჯდება, აი ასე გაჩერდება ეს. მერე ამ თასმას გაუყრი შენ ამ ორმაგ რეზინაში, აქ ნაპირებში ჩამოშკიდე ბურთებს და ნუ ბავშვისთვის. ჩემნაირი არავინ მეგონა, თან ჩემი მოქსოვილი რო იყო, იმიტომ უფრო. ახლა დედა თუ მეტყოდა რა ლამაზები მოგიქსოვიაო ხო მთლად. შენი ნამუშევარი ყველაზე კარგია, როგორც გინდა გამოგივიდეს, თუნდაც ხარვეზებით არა უშავს. თავარია შენ დაიწყე გააკეთე. ნახე მერე და მერე რა კარგი გამოვა. თან როცა აკეთებ ამ საქმეს, ნებისმიერ საქმეს პრაქტიკაში უფრო იხვეწები, უფრო გებულობ რა როგორ უნდა გაგეკეთა და შემდეგ უკეთესად აკეთებ. ახალი იდეებიც მოგდის, აი ეხლა ეს ორმაგი რეზინა. ხო, აი რა მინდა გითხრათ. ეს ორმაგი რეზინა ადრე როგორ ქსოვდი ახლა. გეტყვით. არ ვიცი, დედა მასწავლიდა ალბათ, მაგრამ არ ვიცი, არ მახსოვს, როცა წამოვიზარდე და მე თვითონ ვქსოვდი, ახლა ამ თვალს წაღმა ვქსოვდი, მე შემდეგ თვალს უკუღმა, ამ თვალს წაღმა, წარმოიდგინეთ, ხო? და ორმაგ რეზინას არ ყოფნის ეს. არანაირად არ ყოფნის, იმიტომ რომ ორმაგი რეზინა არის ასე თვლები და ეს იჭიმებოდა შემდეგ რეზინას გაუყრიდი თუ თასმას უკვე ძალიან დაიჭიმებოდა და ცუდად ჩანდა ხოლმე ისინი. აი იმდენ ქსოვაში შემდეგ მივხვდი რომ მე ეს ასე არ გამოდის ლამაზი და ერთი თვალიდან ჭირდება ორი თვალი, არ ვიცი სხვა როგორ აკეთებს, აი ამას ჩემი პრაქტიკით მივხვდი როდესღაც რომ ასე ჯობია. ეს ორმაგი რეზინა ხომ ჭირდება, მაგრამ ის თვლები, ის 12 თვალი რომ აქ ჭირზე არ ყოფნიდა. აბა მოგსოვე ახლა იმ 12 თვალით ორმაგი რეზინა დაიჭიმება მერე ძალიან ის რეზინას გაუყრი თუ თასმას, ისაც ცუდად ჩანს, იმიტომ რომ ის თვლები ძალიან ასე აღარ არის ბევრი. შეხედე, აი ასე დაიჭიმება, ახლა ეს რო იქით და აქით გამოვა ამ 12 თვალიდან 6-6 დაგრჩება როგორი პატარაა და მერე ასე უნდა დაჭიმო რომ გაწვდეს იმ ფეხს, ხო? და უკვე აღარ იყო ის ლამაზი. და მერე მომაფიქრდა რომ მოდი აბა ერთი თვალიდან ორ თვალს ამოვიყვან და როგორი გამომივა. და რა ვიცი, მე ასე ვაკეთებ და ასე რისი თქმა მინდა, ასე მოგივათ ბევრი იდეა და ბევრ ამას შეცვლით მერე თქვენ თვითონ პრაქტიკაში, რაღაცა აღარ მოგეწონება. უფრო სხვა რამეს გააკეთებ, უფრო ლამაზი გამოგივა და ასე. წაღმას ქსოვ და ისევ იმ თვალიდან ამოვყავს იქიდან მეორე თვალი კიდე, აი ასე შებრუნებული, მეორე გვერდიც ხომ აქვს ამ თვალს. აი ყველა ჩხირზე, ყველა თვალი ახლა მაქვს ორმაგი. ახლა დავიწყოთ ორმაგი რეზინა. ნახე, ეს ხო ერთ თვალში რო ამოვიყვანეთ, აი აქ თქვენ თვალწინ ორი თვალი, ხო? პირველი თვალი ხო არის წაღმა და წაღმა ვქსოვ. ახლა ნახე, თავის დაუნებურად მეორე თვალი უკუღმა. გადამყავს, არ ვქსოვ. ორმაგი რეზინა ხომ ეს არის, არა? წაღმა თვალს ვქსოვ, უკუღმა თვალი გადამყავს, არ ვქსოვ, ძაფი ჩემ მხარეს რჩება. აუცილებლად წაღმა თვალს ვქსოვ, უკუღმა თვალს არ ვქსოვ, გადამყავს, ძაფი აქეთ. ეს არის ორმაგი რეზინა და აი ასე ვქსოვთ. წაღმა თვალს ვქსოვ, უკუღმა თვალს არ ვქსოვ, ძაფი აქეთ. ახლა ნახე, ეს თვალი აქ რო იქსოვებოდა და მოდიოდა, ეს ორი რო ამოვიყვანე ერთ თვალში. პირველი თვითონ ეს არის.
აი ასე. და ეს ყოველთვის წაღმა მოიყვანი აქედან, რომ ლამაზად გამოგივიდეს შემდეგ ის გადაბმა რეზინაზე, რომ გადახვალ. ახლა ისევ ამ თვალის მეორე თვალი აგერ იქით დატოვე, უკუღმა და ძაფი აქეთ დატოვე. აი ახლა ეს თვალი მოდის და წაღმა პირველი, შემდეგი უკუღმა, შემდეგი წაღმა, უკუღმა, რომც არ იყოს, ასე უნდა დატოვო, ორმაგი რეზინა გჭირდება. ყველა თვალს აქვს წაღმა და უკუღმა. პირველი რიგი ორმაგ რეზინას გვსვთ, წაღმა თვლებს გვსვთ, უკუღმა თვლები გადაგვყავს. აი ასე. როცა წაღმა თვლებს გვსვ, აუცილებლად აქეთ დატოვე შენ მხარეს ძაფი. რომ ორმაგი რეზინა რას ნიშნავს? შემდეგ შიგნით უნდა იყოს სიცარიელე, რომ გაუყარო თასმა თუ რეზინა თუ რა ვიცი, რასაც გააკეთებ. ბავშვის შარვლებს რო ქსოვენ კიდე, იმას აუცილებლად ჭირდება ეს ორმაგი რეზინა, რომ ის რეზინა გაუყარონ და დაიჭიროს, ხო შარვალი. ამოქსოვო, გადაკეცო, ჩაკერო, იმას ხო ჯობია პირდაპირ აი ეს მოქსოვო. მინახია, არასდროს გამიკეთებია, იმიტომ რომ ეს მასწავლეს და ვიცოდი, რომ ესე უნდა მომექსოვა, როცა მჭირდებოდა ის გადაკეცილი და მინახია, რომ ამოქსოვენ, შემდეგ გადაკეცავენ, შეაბრუნებენ და ჩაკერავენ. აი ასე, ამდენ წვალებას აგერ მოქსოვე პირდაპირ და სადაც დაგჭირდება. თუ თვლების დამატება დაგჭირდა, აგერ თვლებიც ასე დავუმატე. მარტო წაღმა თვლებს ვქვსოვთ მთლიანად ერთ რიგს. უკუღმა თვლები გადადის, არ ვქვსოვთ, ძაფი აქეთ დატოვე. თუ სადმე არ შეხვედრი ხარ ამ ვიდეოს ჩემთან, აი ახლა ნახე, რომ ორმაგი რეზინა ასე იქსოვება. თუ არა დაიქნება სადმე ასე სათაურით ჩემ ვიდეოებში ორმაგი რეზინა და იპოვე. სადა აქ დასაწყის და დასასრული, არ ვიცი, მივალთ სადღაც, აქ ჯერ არ არის. წაღმა თვალს გვსვთ, უკუღმა გადადის, ძაფი აქეთ. იმედია ჩანს ახლა ამ ძაფზე რას ვაკეთებ. აი აქ არის. მოდი ახლა ის მოვნიშნოთ, რომ თქვენთვისაც გასაგები იყოს და მეც არ გავცდე. აი ასე. ვაგრძელებთ, ნახე, ერთი რიგი მოვგსოვეთ ჩვენ და მხოლოდ წაღმა თვლები მოვგსოვეთ ახლა, ხო? უკუღმა თვლები გადავიყვანთ და გადავიყვანთ. მეორე რიგი ვგსოვთ ორმაგ რეზინას. ნახე ახლა. მეორე რიგს ვიწყებ. შემდეგ რიგს, რავი, როგორც გინდა დაარქვი. წაღმა თვალი გადამყავს, ძაფს იქით ვტოვებ ახლა. ჩემ მხარეს აღარ ვტოვებ. წაღმა თვალს არ ვგსოვ. ახლა უკუღმა თვალს მოვგსოვ. ეს როცა ირგვლივ ვგსოვთ ორმაგ რეზინას. როცა გახსნილად ვგსოვ, გადიხარ, გამოდიხარ, გადიხარ, გამოდიხარ, სულ წაღმა ვგსოვ. და უკუღმები გადაყავს, იმიტომ რომ სულ ისე უწევს რა, რომ მოგსოვ. როცა ირგვლივ ვგსოვ დახურულად,
ერთ რიგს წაღმართლებს გსოვ, შემდეგ რიგს უკუღმართლებს გსოვ. შემდეგ რიგს ისევ წაღმართლებს გსოვ, შემდეგ რიგს ისევ უკუღმარო. აქეთი მხარეც მოიქსოვოს და იქეთი მხარეც მოიქსოვოს. წაღმართალი, აი აქედან გახვალ, რო არ დაგეგრიხოს ეს თვალი შემდეგ და გადაგყავს, არ გსოვ ძაფი, იქით დატოვე ყოველთვის, როცა გსოვ უკუღმართლებს. უკუღმა თვალს მოვგზო. ის თვლებიც უნდა მოვგზო, რომ ქვევით არ დამრჩეს. წაღმართალი გადამყავს, უკუღმას ვგზოვ. წაღმართალი ძაფი აუცილებლად იქით დატოვე, როცა უკუღმართლებს ვგზო. წაღმართლებს არ გსოვ, ძაფი იქით რჩება და უკუღმართლებს გსოვ. არ შეგეშალოს და ადრე არ დაიწყოს შემდეგ რიგზე გადასვლა, ზუსტად უნდა მოგსოვო ერთი რიგი და მთლიანად მოგსოვო ის, რომელსაც გსოვ, წაღმას თუ უკუღმას. არ აგერიოს ამის თქმა მინდა, რომელს გსოვ, წაღმებს თუ უკუღმებს და ის რიგი მთლიანად უნდა გადაგსოვო, რომელსაც გსოვ, ერთი რიგი მხოლოდ. წაღმართლები აქეთ გადადის, არ გსოვთ, ძაფს იქით ტოვებ, უკუღმას გსოვ. წავიკითხე კომენტარი, რას ნიშნავსო გამოწერა. როცა ჩემ ვიდეოს უყურები, ქვემოთ წერია გამოწერა, რავი, რაღაცა წერია ასეთი, ხო? და იმას დააწყაპე და გამოწერილი იქნება და რას ნიშნავს ახლა გეტყვი. როცა გამოწერილი გაქვს, ჩემი თუ სხვისი თუ ნებისმიერი ვიღაცის რაღაც მოგეწონა ვიდეოებია თუ ტექსტებია თუ რაც არის, ხო? როცა გამოწერა ეგ არის, სადაც წერია გამოწერა, ვიდეოსთან თუ იმ გვერდთან თუ სადაც ხარ, ხო? და დააწყაპებ, ესე იგი, გახსნი გამოწერას და დაეწერება გამოწერილია.
შემდეგ ყოველთვის მიიღებ ინფორმაციას, რომ ამ ადამიანს პიროვნებამ ახლა ეს ტექსტი დადო, ეს ვიდეო დადო, ეს ახალი ინფორმაცია აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა მე მეკითხები, რას ნიშნავს გამოწერა, ხო? მაგალითად, ჩემთან უყურებ ჩემ ვიდეოს. ქვემოთ ნახე ვიდეოს ქვეშ წერია გამოწერა. დააწყაპე ახლა იმას თითი და დაიწერება გამოწერილია. შემდეგ, რასაც ახალ ვიდეოს დავდებ მე ჩემ YouTube არხზე, ხო, გვერდზე, ყველა ვიდეოს ინფორმაცია მოგივა. დაიწერება იქ მოგივა, რომ აი მზე არაბულმა ახლა ეს ვიდეო დადო, მზე არაბულმა ახლა ეს დადო, ეს დადო, ეს დადო. აი ეს არის გამოწერა, ამას ნიშნავს. წავიკითხე კომენტარებში და დამავიწყდა, რომ ეს მე პასუხო წინა ვიდეოში და აი ახლა გამახსენდა. იმედია, ვინც კითხულობდა ნახავს. მოისმენს. ახლა ნახე რა ვქენთ ჩვენ, მოვედით აქ. ეს სხვა დასაწყისი და დასასრული, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთლიანად შემოგსოვო წაღმას, გსოვ თუ უკუღმას და მოხვიდე ისევ აქ. ჩვენ ხომ მოვგსოვეთ თავდაპირველად პირველი რიგი წაღმა მხოლოდ, შემდეგ მოვგსოვეთ შემდეგი რიგი უკუღმა მხოლოდ, ისევ შევცვლით ახლა და მე მოვგსოვ ნახე წაღმათვლებს, ძაბს აქეთ დავტოვებ, უკუღმას გადავიყვან არ ვგსოვ. წაღმას ვგსოვ. ყოველი მეორე რიგი ვცვლი, ხო? ჯერ ერთს ვგსოვ, მერე მეორეს, იმიტომ რომ ის იქითა გვერდი გამოდის და ის იქ დამრჩება, თუ არ მოვგსოვ, ის უკუღმა იქნება თუ წაღმა. უკუღმათვლები გადამყავს, არ ვგსოვ, ახლა ძაბს ჩემ მხარეს ვტოვებ. ეს კარგად დაიმახსოვრე, როცა წაღმათვლებს ვგსოვ, უკუღმათვლები ხო გადაგყავს, ძაბს იქით ვტოვებ. როცა უკუღმათვლებს ვგსოვ, წაღმათვლები ხო გადაგყავს, ძაბს აქეთ ვტოვებ. ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ ვგსოვთ წაღმათვლებს, უკუღმათვლები გადაგყავს, ძაბს აქეთ ვტოვებ. წაღმას ვგსოვ, უკუღმა გადაგყავს, ძაბს აქეთ ვტოვებ. ახლა იკითხავ, რატო ტოვებ აქეთ, ხო შეიძლება დავტოვო ახლა წაღმებზე იქით. ნახე რატო მხოლოდ წაღმებს ვგსოვ, აი და ეს წაღმები აქეთ მხარეს სულ ერთმანეთს უნდა დაუკავშირდეს. უკუღმებს იქით ვტოვებ მე, არ ვგსოვ. ამიტომ ეს ძაფი სულ აქეთ უნდა იყოს და აქეთ უნდა იყოს. როცა უკუღმა რიგს მოგსოვ, უკუღმათვლებს, აქედან უნდა დაუკავშირდეს ის უკუღმათვლები და ძაფი ყოველთვის იქით დატოვე. აი ესაა მნიშვნელოვანი. წაღმათვლებს ვგსოვ, უკუღმა გადამყავს, არ ვგსოვ, წაღმათვლებს ვგსოვ, ძაბს აქეთ ვტოვებ და სულ აქეთ ვტოვებ, სანამ წაღმებს ვგსოვ. ამ რიგზე. ყოველი რიგის დასაწყისიდან ვცვლით, ხო, დასაწყისში. თუ ვგსოვდით წაღმას, ვგსოვთ უკუღმა, თუ ვგსოვდით უკუღმას, ბოლო რიგს ვგსოვთ წაღმა. სულ ასე იცვლება ჩვენ რა სიმაღლეც და რა ფართიც გვჭირდება ეს ორმაგი რეზინა. ამხელა გჭირდება, ამხელა. რა სიფართიც გინდა მოგსოვ ამ ორმაგ რეზინას. არა სტანდარტი 2 რიგი და 2 რიგი, 4 რიგი და 4. შენ რამდენიც გჭირდება. ჩვენ გვგსოვთ ახლა წაღმათვლებს, უკუღმათვლები გადაყავს, ძაბს აქეთ ვტოვებთ. მე მგონი ეს უკვე გასაგებია, მე ამას გადავგსოვ და მოვალ ისევ დასაწყისში. ვგსოვ წაღმა რიგს. მოვგსოვე ეს რიგი, ვგსოვ წაღმათვლებს, უკუღმათვლები გადამყავს. მოვედი დასაწყისში ახალი რიგის.
შევცვლი ახლა, რადგან დააკვირდი მე ჯერ არ მყოფნის, აქ რეზინა უნდა გავუყარო ან თასმა და ეს ჯერ პატარაა და არ მყოფნის. ვაგრძელებ, მაგრამ შევცვლი, თუ ბოლოს ვქსოვდი წაღმართლებს, ახლა წაღმართლებს გადავიყვან, ძაბს იქით დავტოვებ და უკუღმათვალს მოვქსოვ. წაღმართვალს გადავიყვან არ ვქსოვ, ძაბს იქით ვტოვებ, რადგან ახლა ეს თვლები უნდა დაუკავშირდეს ერთმანეთს და ძაფი იქ უნდა იყოს, ამიტომ. წაღმას არ ვქსოვ, უკუღმას ვქსოვ, წაღმას არ ვქსოვ, უკუღმას ვქსოვ. ძაფი იქით არის, რადგან უკუღმათვლებს ვქსოვ. წაღმართლები აქეთ გადამყავს. ძაბს იქით ვტოვებ და უკუღმათვლებს ვქსოვ. ამ რიგს ასე მოვქსოვთ. ეს რიგიც მოვქსოვეთ. წაღმართლები გადაგვყავს არ ვქსოვთ, უკუღმათვლებს ვქსოვთ. ახლა ნახე. დაახლოებით უკვე მე მყოფნის აქ, რომ რეზინა გავუყარო თუ თასმა გავუყარო და ვაკვირდები როგორ მჭირდება, მაგრამ ნახე ახლა რას უნდა დააკვირდე, სადაც არ უნდა გვსოვდე ორმაგ რეზინას. აი, ყოველთვის დააკვირდი, რომელი გვერდი მეტი მოგდის. ახლა ეს აქ რო ამოიბურცა, ესენი მეტი მოდის, ეს მხარე. ამიტომ აქ ერთ რიგს კიდე მოვქსოვ წაღმართლებს. ახლა შენ მეტყვი, რომ ერთნაირად მოგქსოვე ორ-ორი რიგი, თუ სამ-სამი და რატოა ეს მეტი? მე პირადად უკუღმათლებს მეტად ფართედ ვქსოვ, ასე გამომდის. და მეტი მოდის აქ სიმაღლეში ეს ახლა. მიუხედავად იმისა, რომ აქაც სამი რიგია, აქაც სამი რიგია, ხო? აი ეს მეტად ფართე გამოვიდა, რომ უფრო მაღლა წამოვიდა, აი წამოიღო, რახან ვერ მოდის, უკვე ჩაიკეცა. ამას მიაქციე ყოველთვის ყურადღება. თუ ერთნაირად ვქსოვ, გამოგივა. მე ყოველთვის როცა ვქსოვ ორმაგ რეზინას, ბოლოს წაღმა რიგს გადავაქვსოვ, რომ შემდეგ დავხურო ეს თვლები. რომ გავასწორო, აი ეს მხარე და ეს მხარე. ახლა ეს გვერდი ხო ცალკე იქსოვება, აქედან რო უკუღმათლებს ვქსოვთ. ეს გვერდიც ცალკე იქსოვება, წაღმართლებს რო ვქსოვთ. ახლა შემეკითხები, ცალკე როგორ იქსოვებაო, ერთად არის, ხო? მაგრამ ხო გადამყავს მე უკუღმები და ის უკუღმები აქეთ არის. ეს წაღმები აქეთ არის, ან ერთს ვქსოვ, ან მეორეს. და ცალ-ცალკე რო იქსოვება, რომელიმე თუ მოგივიდა უფრო მაღალი, ერთი რიგი დაამატე ის, რომელიც დაგრჩა ქვემოთ, რომ ასე არ გამოიბურცოს. ახლა ერთ რიგს და როცა ორმაგ რეზინას ვქსოვ, ბოლოს მე ყოველთვის წაღმა რიგს გადავაქვსოვ, რომ ასე გარეთ არ წამოიღოს ეს. მოვქვსოვ ერთ რიგს წაღმა მხოლოდ, ასეთი რამე რომ მოგსოვ და ასეთი რამე იყოს, ესე იგი იცოდე, რომ ასე უნდა გააკეთო. წაღმა რიგს ვქვსოვ ახლა, უკუღმათლები გადამყავს, არ ვქვსოვ და ძაბს აქეთ ვტოვებ. რადგან მხოლოდ წაღმართლებს ვქვსოვ. ახლა ამ რიგს რომ მოვქვსოვ წაღმა, ხო? შემდეგ გასწორდება ეს იქითი მხარე და აქეთი მხარე. მხოლოდ წაღმართლებს ვქვსოვ. უკუღმათლები გადამყავს და ძაფი აქეთ არის, იმიტომ რომ წაღმართლებს ვქვსოვ. აი ნახე, ახლა გასწორდება ეს აუცილებლად, აღარ იქნება იქ გამობურცული. როგორც აქ არის, ხედავ რა სხვაობაა? ამიტომ რომელიც რიგიც დაგჭირდეს კიდე ზედმეტად მოგხსოვო, ის მოგხსოვე. შემოვხსოვეთ წაღმა თვლებიც და ეს რიგიც დამთავრდა. ახლა ნახეთ, ჩვენ ვიწყებთ თვლების დახურვას. მე უკვე ვთვლი, რომ ეს საკმარისია, რა სიფართის რეზინაც მინდა გავუყარო ან თასმა, ეს უკვე ჩემთვის საკმარისია.
თქვენ რასაც მოგსოვთ, რამხელაზეც გჭირდებათ, რომ იყოს ფართე, იმდენი რიგი მოგსოვეთ ეს ორმაგი რეზინა რაც არის. აი რა მინდა გაჩვენოთ, რა არის ეს ორმაგი რეზინა. შეხედეთ. აი წარმოდგენა რომ გქონდეს წაღმართულებს რო აქედან გქსოვთ და ძაბს იქით ტოვებთ, უკუღმართულებს რო იქიდან გქსოვთ და ძაბს აქეთ ტოვებთ. ნახეთ, აი ეს არის ორმაგი რეზინა. აი დააკვირდით. აი ეს ასე რჩება შემდეგ, რო გახსნა ეს წაღმართულები აქეთ მოდის, უკუღმართულები იქით და შენ ერთდროულად გქსოვ ამ ორივე მხარეს. მონაცვლეობით ამოყავს წაღმართულები მხოლოდ, შემდეგ უკუღმართულები მხოლოდ და აი ამიტომ აქ მნიშვნელობა ძალიან დიდი, საით ტოვებ ძაბს. წაღმართულებს რო გქსოვ და აქეთ ტოვებ ძაბს, უკუღმართულებს რო გქსოვ, იქით ტოვებ ძაბს. და აი ასეთი გამოგივა შემდეგ. თუ შევცდომით და შებრუნებით ძაბს სხვაგან დატოვებ და სხვა თვლებს შეურევ, ან წაღმას რო გქსოვ, უკუღმას მოგქსოვ, ან უკუღმას და წაღმას. ეს გადაებმება და არ გამოგივა აი ეს, რაც გჭირდება ჩვენ შიგნით, სიცარიელე, რა ვიცი, როგორ თქვა. ახლა ავაწყობ ისევ ამათ, რომ ჩვენ როგორ დავხუროთ თვლები. ახლა დავიწყოთ თვლების დახურვა. და ნახე. აი საიდან გადმომაქ უკუღმა თვალი. რიგი რო დამთავრდა ბოლოს იქ ხო იყო უკუღმა თვალი. ბოლოს ის უკუღმა თვალი აქ გადმომაქვს, რადგან აი ახლა რა მჭირდება ნახე. შემდეგ იქ არ დამრჩეს ცალკე და უპატრონოდ ასე ვთქვათ. ნახე ახლა. რატო? თავიდან გახსოვს ხო როგორ ავიღეთ ჩვენ ეს გავაორმაგეთ, საიდან მოვიტანეთ ეს კიდე ზედმეტი ერთი თვალი, ხო? ახლა ისევ უნდა დავხუროთ, რომ აქ ეს თუ 12 თვალი გაქვს შენ ჩხირზე და გახადე, აქ ხო გახდა 24 ორმაგად იქიდანაც ამოიყვანი აქიდანაც. ახლა 24 თვალი არ დახურო ცალ-ცალკე. ისევ 12 თვალი უნდა დახურო აქ. ახლა იკითხავ როგორ დავხურო ისევ 12 თვალი. ნახე, წაღმა უკუღმა. ამოყვანის დროსაც ხო ასე იყო, უკუღმა იყო აქეთ მხარეს, მოხვდა ასე და ახლაც აქეთ წინა მხარეს არის წაღმართულები, იქით მხარეს არის უკუღმართულები. თვლების დახურვის დროსაც ასე უნდა იქით მოაქციო ეს უკუღმა და როგორ. ნახე, წაღმა უკუღმა. აი რატო გადმოვიტანე იქიდან ის უკუღმა თვალი, რომ შემდეგ აქ არ დამრჩეს უპატრონოდ მართლა. ერთად ამოვიყვან. წაღმა ახლა ასე უნდა იყოს სულ, ასე არ გააკეთო ნახე. წაღმა და უკან უკუღმა. ასე არაფრით არ დახურო თვლები. ჯერ უკუღმა, შემდეგ წაღმა. ის თვალიც იმიტომ გადმოვიტანე. დამელოდე ეს. უნდა გავასწორო აქ თვლები რო ამოვიყვანე, ისევ უკან რო დავშალე, უკუღმა მოხდა. აი ნახე, ჯერ უკუღმა, შემდეგ წაღმა და აქედან გავდივარ, აი აქედან. წაღმა თვალი რო წინ მოხვდეს, აი ასე. ახლა გადმოვიყვან იმ თვალს და დავხურავ. რატო ვამატებ ახლა ამ ძაბს აქ, ნახე. უკუღმა ჯერ, წაღმა შემდეგ, ესაც უნდა შევაბრუნო. ამ თვლებს რატო ვაბრუნებ, ხო იცი, შენ არ შეაბრუნო, რომ დავშალე და გაჩვენე ის ორმაგი ნაქვსოვი, მერე ცუდად ამოვიყვანე ისინი. აი ეს ძაფი, წინა თვალი, ამ თვალზე გადმოვა ორივე. აი ასე დახურავ თვლებს, ყოველთვის ასე დახურე თვლები. ნახე, ასე არასდროს არ დახურო. შეიძლება ახლა ორმაგ რეზინას არ გქსოვდე და ასე არ აკეთებდე. და ვეღარ გავასწორე ეს თვლები რა, რამდენი იყო. ასე არასდროს არ დახურო თვლები, ასე თითო ცალი არ გადმოიყვანო. ყოველთვის დაამატე ეს. რადგან რო დახურავ ბოლოს, აი აქ არ წაგიჭიროს.
მიხვდი ხო? როცა ხურავ თვლებს ხო არის რომ ეს ეკაჩება ეს ძაფი ზევიდან და ძალიან წაუჭირა აქ ზემოთ ვიწროა თუ შენ ყოველთვის თვლების დახურვის დროს წინდებზე ვამბობ სხვაკან არ ვიცი სადა როგორ დაგჭირდება მაგრამ წინდებს როცა მოქსოვე ყელი და უნდა დახურო ყოველთვის ეს დაამატე აქ და შემდეგი თვალი აიღე და ორივე გადმოდი. ეს ძაფი, ხო? ამასთან ერთად გადაიტანე ხოლმე. ნახე ახლა, ჯერ უკუღმა, ჩვენ ვართ ორმაგრეზინას ხურავთ, ხო? შემდეგ წაღმა ერთად გამოვიყვან თვალს, ახლა ამ ძაფს წინა თვალთან ერთად გადავიყვან. ჯერ უკუღმა, შემდეგ წაღმა, აუცილებლად აქედან გავალ, რომ ეს წაღმა თვალი აქ სწორად დამრჩეს. ეს ძაფი და თვალი ერთად გადმოვა აქ. ეს არ დაგავიწყდეს. ყველა თვალი ასე უნდა დახურო. წინ უკუღმა, შემდეგ წაღმა და აქედან გახვალ და ასე გამოიყვან ერთად. ცალ-ცალკე არც ერთი თვალი არ მოიყვანო. თუ შენ 10 თვალი გქონდა ჩხირზე თავიდან და ის გააორმაგე რეზინასთვის, ახლა ისე ერთად უნდა მოიყვანო და ზუსტად იმდენი თვალი უნდა დასვა, რამდენიც გსოვდი და გქონდა. მგონი გასაგებია, ხო? აი ასეთი გამოგივა დახურული ეს, ასეთი. არც თვლები მოგივა ზედმეტი, არც მოჭიმავს ის, აი ნახე ასე თავისუფლად დაიხურება და იქნება ეს ხაზი, თუ აი ასე გააკეთა. უკუღმა, წაღმა. აქედან გავალ, რომ წინ ეს წაღმა თვალი დამრჩეს მხოლოდ. ახლა ნახე ბოლო თვალი უკუღმა არის აქ. ამ უკუღმა თვალს წამოვიღებ მე. აქ წაღმა არის პირველი თვალი და აუცილებლად ასე უნდა დავხურო, ხო? ცალკე არა მოიყვანო იქ რო დაგრჩა. გადმოიყვანი ამ ჩხირზე. თუ წაღმა თვალი იქნება, იქ ყველა თვალს დახურავ, ბოლო თვალი ჩხირზე ვამბობ. და რადგან უკუღმა დამრჩა ბოლოს, აქ აუცილებლად შემდეგი წაღმა იქნება. გადმოიტან ამ ჩხირზე და ჩვეულებრივად გააგრძელებ უკუღმა წაღმა და აქედან გაიყვან, რომ წაღმა თვალი იყოს წინ. ამ ორივეს გადმოიტან და აი ასე. ახლა ასე მთლიანად დავხუროთ და მოვიდეთ საიდანაც დავიწყეთ. მთლიანად დავხურეთ თვლები და მოვედით უკვე დასასრულია რიგის ბოლოში. აუცილებლად წაღმა და უკუღმა ერთად. ამოყავს და აუცილებლად ასე. ესაც ნახე ბოლო ორი თვალი ერთად. ასე იქნება ყველა თვალი, თუ შეცდომით რამე არ მოიყვანე სადმე ერთი ცალი.
აი ახლა აქ რიგს გადავაბა მე რომ ეს გაღმა არ დამრჩეს და ეს გამოღმა ამოვიყვან ერთ თვალს გადავაბა მასე დავხურავ შემდეგ ეს დაამაგრე კარგად და დაამაგრე. ახლა ნახე რას დაემსგავსა ახლა ის ორმაგი თვლები რო ავიღეთ, ასე გადაიშალა ახლა ეს, მაგრამ ის არის ფიქრო რომ ეს რა გამომივიდა. ეს მაინც ასე იქნება და ახლა რას ვაკეთებთ. ისე სასაცილო გამოვიდა ეს ჯერ მოკლეა და უკვე თავში ვართ. ახლა ჩვენ რას ვაკეთებთ? მე აქ ამ ფერის ძაფი არა, ძაფი რა არის, რას ნიშნავს ძაფი? რეზინი არა მაქვს და ავიღებ აი თეთრს. ეს მაქვს ახლა ამ წუთში მხოლოდ, მეტი არ მაქვს აქ, სხვა ფერები. ახლა წესით ხო, თეთრი კი არა, ამას თავისი ფერი რეზინა უნდა იყიდო, იყიდება ყველანაირი ფერი და გავუყარო ხო? მაგრამ მე ამ წუთში არა მაქვს. თან მინდა განახოთ, რომ აი თუნდაც სხვა ფერის რო გავუყარო, იმდენად კარგად იქსოვება ასე ეს ორმაგი რეზინა, რომ ეს ხოა დასაწყისი და დასასრული. არსად არაფერი არ გამოჩნდება. რეზინას გაყრა, რა ვიცი, ალბათ იცით ხო ყველამ, ეხლა ეს ხო ორმაგი მოვგზოვეთ ჩვენ. ვერაფერსაც ვერ ვაკეთებ. აი ასე. ეს თუ ორმაგი მოვგზოვე ნამდვილად მე და შეცდომებით არ გადავავი, ნახე, არც აქეთ გამოჩნდება და ის შიგით ხო დავტოვე სივრცე, რო ჩავშალე, ხო ნახეთ, რო იქ სივრცე იყო, რო რახან თუ ჩვენ სწორად გვხსოვთ ორმაგ რეზინას. ამას რო გაუყრი, არც იქით გამოჩნდება და არც აქეთ. თუ შეცდომებით მოგხსოვე და გადააბი აქეთ იქით მხარე, ასე ვერ გაუყრი ამას, ან აქით გამოჩნდება, ან აქით მაშინ. რეზინას თასმას ასე უყრით, ხო? აი ამ ბულავკით. რა ვიცი, მე ასე ვიცი და რა ვიცი. თუ უკეთესი რამეა, მეც მასწავლეთ. გან არ შეიძლება მეც ვისწავლო. აი ნახე გამოვიდა, ხო, აი ასე. ახლა ამას ეს აღარ გვჭირდება, ეს გვჭირდება და მხოლოდ რომ რეზინა შემოგვეტარებინა და გამოგვეყვანა აქ. შენ ამას დააყენებ ფეხის ზომაზე, რამ ხელაზე გჭირდება, არ მოგიჭიროს, ფართე არ იყოს, ცუდად არ ჩანდეს, აი ეს ზუსტად შენი ზომა იყოს, არ შეგაწუხოს და აქ მოაჭრი და დანარჩენს, აი ნახე, ამას ხო მოაჭრი, დაუშვათ ეხლა შენ ზომა აიღე ეს, ეხლა რისთვის მოვჭერა ეზა. არ ვაკეთებ ამას, უნდა დავშალო ის. შენ ხო გააკეთე ის ზუსტად გაუყარე, დააყენე იმ ზომაზე, რა ზომაზე გჭირდება, აი ასე ერთმანეთზე გადადე და ამოკერე. კი არ გამონასკო ეს და აქ დიდი რაღაცა არ დატოვო, თორე ის არ დაიკარგება, არც თავს დამალავს, გამოჩნდება ძალიან ცუდად მერე. ან ამას გამოგიბერავს და ან აქეთ გამოვა. აი ასე ერთმანეთზე, აი ასე დაადე, ოღონდ მაშინ როცა უკვე ზომას აიღებ ზუსტად, რამ ხელაზე გჭირდება ფეხზე ეს. მჭიდროდ თუ ფართედ თუ როგორც. აიღე ამ ფერის ნემსძაფი, ამოკერე და ამოკერე ერთმანეთზე გადაბმული აი ეს ნაპირები. რა ფერის რეზინა გექნება, იმ ფერის ძაფით ამოკერე. ხლა ის გამახსენდა
პირველ კლასში რო გვასწავლდნენ ლენინმა რო წიგნი შეგერა, ღმერთოჩი. ლენინმა წიგნი შეგერაო, იმ ფერის ზაფითო რა ფერის წიგნიც იყო რა, თეთრი ანუ და აი ღმერთო რა არ გამახსენდა ახლა. ერთი სიტყვით. აი დედა, ასე შეკერავთ თქვენც რა ფერის რეზინა გექნებათ, რომ ლენინი არ მოვიდეს. გულიანად გამეცინა. ნახე ახლა, მე როგორი რეზინაც გითხარი და მოვგსოვე. აბა ნახე, ჩანსადმე რომ თეთრი გაუყარეთ აქ. ისაც კი არ ჩანს რა ფერი გაუყარეთ, ხო? თუნდაც არ გქონდეს ამ ფერის რეზინა, არ გქონდეს შავი. ეხლა ლენინი არ წამოდგება, მგონი და არ გვეჩვუბება სხვა ფერის რეზინა თუ გაუყარეთ და. აი რამდენად კარგი გამოვა. აქაც ახლა ამას ზუსტად მე გაასწორებ და ალაგებ თავის ადგილას ასე და ის განიერი რო იყო რომ მოვგსოვეთ რას გავდა ხო პირი რო დავხურეთ აქ ზემოდან თვლები. ნახე ახლა რა კარგი გამოვა. 100-ია მოგქსოვილი ნახე და მე ეს გაკეთებული 100 ხედავ აი ნახე აგე ნახე. ესაც ერთი უკვე გაკეთებულია და ახლა ამასაც ასე მოვგსოვ აი უკვე დავიწყებ, აი ორი რიგი მაქვს შავი მოგსოვილი და დავიწყებ ორმაგ რეზინას, მოვაქვსოვ ასეც, გავუყრი რეზინას და აჰა, მშვენიერი ბაჭიჭები გამოვა. ეხლა ეს ცოტა ეს ისაა დაგვალული, ცოტა ის არის პატარა ჯერ. ეს ისე უნდა დავშალო და ცოტა მაღალი მოვგსოვო რა. ახლა ეს ნახე, ასეც კაი რამე იქნებოდა, ხო? ახლა ამ სქემით ჯემპრიც კარგი იქნებოდა, ნახე შეხედე. ან აქ ხელის ის რო გავუკეთო და ასე რო ჩაიცვა. ნუ 1000 იდეა არსებობს მეგობრებო. რაც გინდა მოიფიქრეთ, მოგსოვეთ, ოღონდ მოგსოვეთ. აი ნახე ახლა კიდე რა მინდა აქ გითხრა. ახლა ეს სულ არაა ჩვენი თემა, მაგრამ ნახე უყურე. მე ხო ავაწყვე ეს თემა, ნახე როგორ ავაწყვე. აქ ეს სქემა, კი წააგავს ერთმანეთს, მაგრამ ხედავ რომ სხვადასხვა სქემაა, ხო? ეს ორივე სხვადასხვა. ახლა ასე იცვლება ეს სულ იცვლება მოდის, ჯერ ეს არის, შემდეგ ეს არის, მაგრამ ნახე ახლა აქ ბოლოში ეს ის ადგილია, აი ეს, სადაც რიგი მთავრდება და იწყება. აქ ნახე ეს ორი ერთნაირი სქემა ერთად მოხვდა. და მე აქ ხო ვეღარ ჩავამატებდი, 4 თვალი ამას უნდა. 3 თვალი აქ არის, 7 თვალს ხო ვერ ჩავამატებდი, რომ აი ეს სქემაც დამეყენებინა. ამიტომ ასე მოხდა ეს და ვერაფერს ვერ შევცვლი მე. ამიტომ ამ ბაჭიჭს აი ეს არის ახლა დავუშვათ მარჯვენა ფეხი, ხო, მარცხენა ფეხი უკაცრავად, ხო, ასე. და მეორეც უნდა მოუგსოვო, ხო, ამას. აი აქ ამ ხარეს მოვაქცევ, როცა ჯავიცვამ. ეხლა ამას თუ ბაჭიჭს ვგსოვ, მე ქუსლი არ აქვს და წინდა არ არის, ტერფი არ აქვს, მაგრამ როცა ჩავიცვამ, კარგად დავაკვირდები, ეს გარეთ მხარეს არ მოხდეს და არ გაიცინონ, ოკეი? აი ეს იცოდეთ ყოველთვის, ერთი სიტყვით, მეგობრებო. ასე მოგსოვთ ორმაგ რეზინას, გავუყრით შემდეგ რეზინას და ზუსტად და გადაკერავთ ლენინივით. ძალიან უსაშველო დიდი ვიდეო გამოვიდა და არავინ მეჩხუბოს დავიღალეო თქვენი ყურებითო. მოსმენით დავიღალეო ყურებით, არასად ხედავს. ხო, და ძალიან რა მინდა კიდევ ნახე, გითხრათ რა მინდა, წავიკითხე კომენტარებში, რომ რაც ხევსურული სქემები მოგსოვეთო, ყველა მოვგსოვეო. დიდი მადლობა, აი ძალიან დიდი მადლობა მართლა, რომ დაინტერესდით და აკეთებთ ამ საუკეთესო კარგ და კარგს საქმეს მართლა. და კიდე რა მინდა გითხრათ, ვისაც გინდოდეს სქემები, გჭირდებოდეს სხვადასხვა სქემები, ახლა როცა უკვე ისწავლე ამის ქსოვას უკვე რაც არის, დამწყები ხარ და ისწავლე როგორ მოგსოვო სქემები, როგორ წაიკითხო და გჭირდება კიდე სქემები, ხო? YouTube-ზე კომენტარებში არიდება არანაირი ფოტო, მანდ არის ჩემი Facebook-ის ლინკიც, წამოდის Facebook-ზე და იქ ნებისმიერ სქემას მოგაწოდებთ და გადმოგიგზავნით, რამდენიც გინდათ. ნამდვილად
თუ კი რამე მომეპოვება, არ მენანება, ოღონდ ვინმე რამე გააკეთეთ და მოგსოვეთ. და კიდევ რა მინდა გითხრათ, თუ არის ახლა ადამიანი, რომ შეიძლება ვერ ერყეოდეს და ვერ იპოვოს ის ჩემი ლინკიც YouTube-ზე, Facebook-ზე, თუ ჩაწერთ ჩემგვარ სახელს, აი ამ ფოტოთი მიპოვით. სად მიდიხარ? აი ამ ფოტოთი მიპოვით Facebook-ზე, თუ მომძებნით. ახლა რამდენჯერმე წამიკითხია, რომ ბევრი არისო ამგვარ სახელითო და ვერ გპოულობთო და აი ეს ფოტო ნახეთ ხოლმე და ასე მიპოვით Facebook-ზე. ერთი სიტყვით ძალიან გაგვიგრძელდა ეს ვიდეო, მგონი რაც მინდოდა მე თქვი, არ ვიცი, თუ რამე დაგაინტერესებთ, დაწერეთ კომენტარებში, წარმატებები, კარგად ბრძანდებოდეთ.